მეორე ტურები რაც შეეხება, რომელსაც ატარებენ, მარტო რო ატარებენ საკუთარი პარტიის წევრებით. სავარაუდოდ იქნება 21 ნოემბერს და ამასთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტია გირჩა აქვს ეს იდეა და ქალბატონ თაკო ჩარკვიანს ხოდა ეს იდეა და ძალიან კაი იდეა რომ მაშინ როდესაც მთელი ქართული ოცნება ადმინისტრაციული რესურსის მიყვანით დაკავდება ჩვენ გამოვიდეთ მშვიდობიანად და რუსთაველის გამზირიდან ვაკის პარკამდე ჯაჭში ჩავდგეთ ცოცხალ ჯაჭში მრავალმწკრივიან ჯაჭში და ამით სოფლიომ დაინახოს რომ ხალხი დგას გარეთ ხალხი აპროტესტებს და ზადატანებით საჯარო მოხელეს ან აქტივის მიერეკებიან საარჩევნო უბნებზე. ესეც დიდი დარტყმა იქნება. იმაზე მეტი ადამიანი უნდა გამოვიდეს. აი მეორე ტური როცა იქნება დანიშნული, ვიდრე მიმსვლელი იქნება არჩევნებზე. ესეც ჭკუით გამარჯვება იქნება ამ უზნეო ხელისუფლებაზე. ამიტომ ჩემო კარგებო, გამხნევდით, მაგრად იყავით, ძალიან მაგრად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამარჯვება არის წინ. რაც უფრო მძიმეა ბრძოლა, მით უფრო დიდია გამარჯვება. რაც უფრო დიდია წინააღმდეგობა, მით უფრო დიდებულია გამარჯვება და ეს გამარჯვება ხელის გაწვენის მანძილზეა. გეხვევით, დიდი სიყვარულით, უდიდესი პატივისცემით და ბოლოს კიდევ გავიმეორებ. ახალგაზრდები რჩებიან საკუთარი ინიციატივით და პოლიტიკოსები მათთან ერთად უნდა ვიყოთ, მაგრამ თქვენ გთხოვთ, რომ ინდივიდუალურად მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. გავიაზროთ კარგად და ისე მივიღოთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ ენერგიაც უნდა გამოვზოგოთ და რესურსებიც უნდა გამოვზოგოთ. დიდი მადლობა, მაგრად იყავით ხახნო, მაგრად იყავით, მაგრად დახკარით. ხიჟინა ისმოდეს ყველგან. ვინც ვერ გამოდის სახლიდან, აივნებიდან გავაპროტესტოთ ელემენტარული შესახინით 10 საათის შემდეგ რომ წადი, აი ეს უნდა ვაქციოთ ტრადიციად ამ კომენდანტის საათის დროს აივნებიდან უნდა გადმოვდგეთ და შეძახილით უნდა დავამახსოვროთ ამ რეჟიმს კი გამომკეთეს სახლში, მაგრამ სახლიდანაც ვაპროტესტებ და მე ვჯერა რომ ამას ვიზამთ. თელმა სოფლიომ უნდა დაიგოს და დაინახოს რამხელა წინააღმდეგობაშია რეჟიმი ხალხთან. დროებით ხალხო გენაცვალეთ იმით თქვენ მშობლებს ვენაცვალეთ. თქვენ წინაპრებს ვენაცვალე რომ აი ესეთი მაგრები ხართ. არაფერს რომ არ ერიდებით, არ უშინდებით, ძალადობას გულისხმობ. დიდი მადლობა და კოცრი. გიგი უგულავას მინდა სიტყვა გადავცე და ჩვენ ბუნებრივია ის რაც ახლა ხდება შეგვადგურება ყველა პოლიტიკური ოპოზიციური ლიდერი ესეც საწინდარი არის გამარჯვების. როდესაც ყველანი ერთმუშტად შეკრულები ვართ. თხოვ გიგის დიდი მადლობა ყველას კოცნით.